Скандалуры чана царебы скандалуры как зелеба. Цулукиани старуса чему гвазе Давид Хидашелис месседжебием тхова Евтушенко висара. Формула смер Евтушенко тан интервью шатцари шемде гоцнеба са телефону саубриса. Тентуро базе акцент смецилад вегарак. Этепсум са мартвели гунди ахлам кицепсром. Иванишул са дарус санкцирабул олигарк шори саубари аршеица узданаше олиш нишнепсром саубари бизнес сехеба. Упрометит замджират мтавру басару аркуярум руси бизнесмени Али Узденови мартлацим копебода тбилиши. Цулуки არის მტკიცებით ის ღარიბაშვილმა ბიზნეს სექტორთან გადაამისამართა და თავად არ შეხვედრია. Რომც დავუშვათ რომ ეს ჩანაწერი ასახავს რეალობას, ხავს ეჭიდებით უთხრა წულუკიანმა მედიას. Რაც შეეხება ოპოზიციას, ხელისუფლების ოპონენტები პირდაპირ ამბობენ, რომ თავარ შეკითხვებს პასუხი ახლა ღარიბაშვილმა უნდა გასცეს, რომელიც ჩანაწერებში არაფორმალური მმართველის ივანეშვილის ხელის ბიჭადაა გამოყვანილი. Ვივა თუ არა საქმე პერსონალურ სანქციებამდე, ამას უკრაინა ითხოვს, ოცნება კი დავით არახამიას თავს ესხმის. Სოფო ვარდიაშვილი მოისმინა დილიდან ოცნების მესიჯბოქსი, იცის რას ამბობენ ახლა ოპონენტები, რას ამბობენ მართველ გუნდში. Სოფო გისმენთ. Руси олигархис Владимир Евтушенковис мир формуластан дадастуребам, ром иси цармомадгенели намдулад иго чамосули тбилиши да шехвда премьер-министрс. Оппозицииствис кидев упро гаамқара мати варауდები, мат шедарбит шеумцирдат ეჭვები ამ ჩანაწერის ნამდვილობასთან დაკავშირებით, თუმცა კიდევ უფრო მწვავე კითხვები გაუჩნდათ ახლა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიმართ და კითხვებიც და პრეტენზიებიც. Претензия გულისხმობს იმას, რომ მათი შეფასებით ეს ჩანაწერი ადასტურებს, რომ ირაკლი ღარიბაშვილი არის ბიძინა ივანიშვილის დავალ ბების უსიტყვო შემსრულებელი, შესაბამისად ბიძინა ივანიშვილის არის ამ ქვეყნის არაფორმალური მმართველი. Რაც შეეხება კითხვებს, ოპოზიციის კითხვები პრემიერის მიმართ გულისხმობს იმას, მათ უნდათ გაიგონ, რაზე იყო კონკრეტულად ლაპარაკი ამ შეხვედრაზე და ასევე სურთ გაიგონ, აქვს თუ არა გაცნობიერებული საქართველოს მთავრობას, რომ თუ დადასტურდა, რომ ბიძინა ივანიშვილი რეალურად ეხმარება ოლიგარქებს სანქციებს თავი არიდონ, რა საფრთხეების წინაშე შეიძლება დადგეს ქვეყანა ამის შემდეგ. Თუ გუშინ არსებობდა კითხები, რამდენად აუთენტური იყო ვიდეო, დღევანდელმა ინტერვიუმ კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, რომ ეს საუბარი ნამდვილად შედგა. Არავის არჯერა ევტუშენკოვის, რომ რაღაც ტურისტული მიზნით იმყოფებოდა, მის წარმომადგენელი საქართველოში, არც ბიძინა ივანიშვილია ტუროპერატორი და არც მითუმეტეს პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი. შესაბამისად, ეს ერთი ცხრილი არის კიდევ ერთი დაცინვა საქართველოსთვის. ჩანაწერი ადასტურებს ორ რამეს: ის, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ფორმალური მმართველი და პრემიერ-მინისტრი ყავს, რომელიც არის ხელის ბიჭი მისი დავალებების შემსრულებელი, და მეორე ევტუშენკოვი თუ აქვს დასასვენებლად ჩამოსვლის აპირებს და ეს უნდა მოაგვაროს პრემიერ-მინისტრმა, კიდევ უფრო მძიმე და ქონია საქმე. მართალია, ღარიბაშვილს მიაჩნია საკუთარი თავი ბიძინა ივანიშვილის თანაშემწედ, როგორიც ის არის და იყო, მაგრამ მას დღეს ჰქვია ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. შესაბამისად, ყველა გადაწყვეტილება, ყველა ნაბიჯი, ყველა შეხვედრა, ყველა განცხადება, რომელსაც აკეთებს ივანიშვილი თანაშემწე ირაკლი ღარიბაშვილი, დღეს კეთდება საქართველოს ხელისუფლების მეთაურის სახელით და ამას შესაბამის შედეგები აქვს ჩვენი ქვეყნისთვის. Ам дадастуреба Евтушенковის მხრიდან რეალურად დიდად არ შეცვალა ქართული ცნების წარმომადგენლების მესიჯებიც. გაკეთდა აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებაში ქართული ცნების მხრიდან კომენტარები. მაგალითად, თია წულუკიანი დავით ხიდაშელის განცხადებას ეთანხმება ერთგვარად და ამბობს, რომ ევტუშენკოვის წარმომადგენელი საერთოდ არ შეხვედრია პრემიერ-მინისტრს და ის ბიზნესის წარმომადგენლებთან გადაამისამართა საქართველოს ხელისუფლებამ. რაც შეეხება ქართული ცნების უმრავლესობის დეპუტატებს, ისინი ამბობენ, რომ თუ ეს შეხვედრა შედგა, კიდეც კანონსაწინააღმდეგო აქ არაფერია, თუმცა მათი კონტრარგუმენტი ამ ბრალდებებზე არის კვლავ დადანაშაულება ოპოზიციის მისამართით. ისინი ამბობენ, რომ ომის პარტია, როგორც ისინი ნაციონალურ მოძრაობას უწოდებენ, ახლა ყველანაირად ცდილობს, რომ არასტაბილურობის პროვოცირება მოახდინოს ქვეყანაში. ირაკლი ღარიბაშვილმა ყველაზე უკეთიც ის ვის შეხვდა და შესაბამისად მე გეუბნებით, რომ ეს შეხვედრა ვერ შედგა, ვინაიდან პრემიერმა გადაწყვიტა, რომ გადამისამართებულიყო ბიზნესმენი ბიზნეს წრეებთან. შესაბამისად, ვინ რა თქვა, ეს ჩემთვის ოდის არ მოგიხდით, ისე გეტყვით, არ არის მნიშვნელოვანი და მეორე ხარისხოვანია. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, ძალიან ხშირად დღეს კიდე მორიგჯერ ახსენეთ ეს ადამიანი და მეკითხებით, არის თუ არა ეს ჩრდილოვანი მმართველი. რასაკვირველია, ის მმართველი აღარ არის, ეს იცის პატარა ბავშმაც. არ ვიცით ნამდვილად ეს არის ავთენტური თუ არ არის ეს ჩანაწერი ავთენტური. მე მეორე რაც ვიცით,
оппозиции из-за зургети медиа сошёл бы с мухридан, и мазе метазиари саубары видре тава тундатам анаутентур чанатерши. Эти ямы шегулет кадро. Чё улебриви? Укэ сажару дагиаре буле. Ямы скидце булебе мемони. Сажиру агарарис. Гибридули. Оми мим динариобс. Картул сахмтипост ина агнде. Титон чанатери ланде на таутентурия ховотвише самотсмебелия. Эсерти. Меоре. Исром бига сашелева сакартулоши чамосули. Хозда винмет шехудес. Тавис тават. Арс санкции бисари дебас арнишнаусерс. Да арс асет квадрай мекариминалс. Гаум динария кедан. Эсарис сорет моделирева. Мцделоба имиса, ром мухтес ситуации с эскалация, да ис ром рацунда умис партияс ром сакартвело иго санкцирებული, ан сакартвелоши саумари мокмедебеби дайцхос, ай акеткен бицгискен, ам бицгебискен арис эс велапери. Ძალიან ბევრი კომენტარი და განცხადება გაკეთდა დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა ეს განცხადებები არ ხსნის ოპოზიციის შეკითხვებს. Ისინი კვლავ ითხოვენ, რომ პრემიერ-მინისტრმა დეტალურად გაასაჯაროს ინფორმაცია ამ შეხვედრის და ევტუშენკოვის წარმომადგენლის თბილისში ვიზიტის შესახებ. Ასევე ოპოზიციას კვლავ მტკიცე აქვს გადაწყვეტილი, რომ დაიბაროს პრემიერ-მინისტრი ინტერპელაციის მეთოდით პარლამენტში, იმისთვის რომ ირაკლი ღარიბაშვილმა მათ ყველა ამ შეკითხვას იქ უპასუხოს.